დღეს ახლა გავაგრძელოთ ეს ხარჯები უფრო კარგად ავშნათ და შემდეგ ესე შევთანხმდეთ რომ სადღაც ერთ საათიანი სესია კიდე ჩავატაროთ შემდეგ თითოეული ჩვენი იდეის მიხედვით შეგვიძლია რომ მაგალითად დავალება გქონდეს რომ ხარჯების კატეგორიზაცია რაც ახლა გავიარეთ ჩვენი საქმიანობის მიხედვით ისინი ჩამოწეროთ ну ეს შეგვიძლია თქვენ დამოუკიდებლად გააკეთოთ და ხვალ უკვე ისე ხარჯები და უკვე თქვენი კონკრეტული შემთხვევები გავაკეთოთ რა კითხვებიც იქნება გავიაროთ ეს უკვე ხვალინდელი დღე დავუთმოთ მთლიანად ამ ხარჯებს და ნელა გადავიდეთ უკვე შემოსავლების აღრიცხვაზე ხვალ და მესამე დღეს არის ეს ხარჯები შემოსავლები ყველაფერი ერთიანად დავალაგოთ ნახოთ ეს მოგება ზარალი როგორ ითვლება და ფინანსური გეგმები როგორ ითვლება ანუ როდის რამდენი თანხა გჭირდება იმიტომ რომ ნახეთ რომ მაგალითად მიმდინარე ხარჯი ჩვენ არ ვატარებთ რა თქმა უნდა კაპიტალურ დანახარჯებს თუმცა ამ კაპიტალურ დანახარჯებს მაინც თანხა ჭირდება ხო რო შევიძინოთ ის ავტომობილი მერე რა რო თქვა ერთ პროდუქტზე პიტაპირ არ არის მიბული ან ერთ წელიწადზე და მხოლოდ ცვეთა არის მაგრამ თანხა ხო გჭირდება შესაბამისად ფინანსისტების თემა უკვე არის რომ არა მხოლოდ ხარჯები მიმდინარე და შემდეგ არამედ როდის რა პერიოდში რა თანხა არის საჭირო იმისათვის რომ რომელი შევიძინოთ ავტომობილს და შემდეგ და ეგრეთ წოდებული cash flow უნდა დავთვალოთ ან cash flow არის რეალურად თანხა რომელიც მერე რა როის მიმდინარეა თუ კაპიტალურია, როდის რამდენის ჩადება არის საჭირო, რა რესურსი უნდა გქონდეს, რომ ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული ბიზნეს გეგმა, ბიზნეს იდეა განვახორციელოთ. კარგი, ახლა ისე გავაზიარებ ამ ჩვენს ფაილს. გამოჩნდა ხო, ეს ჩვეულებრივად Word-ის ფაილი. ესე იგი, თქვით, რომ გვაქვს ესეთი დაყოფა, რომელიც არის კაპიტალური და მიმდინარე ხარჯი. მაგრამ ახლა მიმდინარე ხარჯით და ეს კაპიტალური ხარჯით ჩვენ შეიძლება გქონდეს ისეთი სიტუაცია, რომ მარტო ერთ რაღაცას არ ვაწარმოებდით. შეიძლება აი ამ თქვათ მინის ნაკეთობა, ანუ ფერადი მინის ნაკეთობა არ იყოს რაღაცა მხოლოდ ერთი სახის, არამედ იყოს სამი სხვადასხვა ტიპის. შეიძლება ფერად მინას ნაკეთობასთან კიდე რაღაცა სხვა რამეს ვაწარმოებდეთ, რომელშიც ამ მანქანასაც გამოვიყენებთ, ამ ღუმელსაც გამოვიყენებთ და ასე შემდეგ. და მათ შორის თქვათ არა მარტო მასალების ხარჯი, არამედ შრომა, შრომის ანაზღაურება ადამიანები ხო დაგირავებთ. ამიტომაც მეორე დაყოფის კატეგორიზაცია არის ესეთი პირდაპირი ასე წავშლი ახლა კარგი შეგვჭირდება პირდაპირი და ერიბი ხარჯები ახლა ეს როგორი დაყოფაა უბრალოდ არსებობს პირდაპირი ხარჯი არის ის ხარჯი არა აღნიშნება მასალა იქნება ადამიანური შრომა თუ ამ შემდეგ რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული რაიმე პროდუქტთან რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. მაგრამ არის კიდე მეორე ტიპის ხარჯი, რომელიც არის ერიბი ხარჯი, რომელიც ესე პირდაპირ არ არის დაკავშირებული. მაგალითად, ჩვენ ვაწარმოებთ 10 ტიპის სხვადასხვა სახეობის რაღაც პროდუქტს და გვყავს დაქირავებული ბუღალტერი. ეს ბუღალტერი ესე ხო არ გვყავს დაქირავებული, რომ აი ამ პროდუქტის ბუღალტერიისთვის ამდეს გაძლევ, მეორე პროდუქტის ბუღალტერიისთვის ამდეს გაძლევ, არამედ არის ესეთი მოჭრილა თქვათ რომ თვეში გაძლევ თქვათ 700 ლარს, 600, 500, 1000 არა აღნიშნულობა, რომ მთლიანად ეს ბუღალტერია მოაგვარო. ასევე შეიძლება ყავს მენეჯერი ან დირექტორი ან მე ადამიანი დაქირავებული, რომელსაც 10-ვე პროდუქტს უნდა მიხედოს რა და დაამენეჯმენტოს. ანუ აქ უკვე გამოდის რომ გვაქვს ხარჯები, რომლებიც თქვათ რაღაცა შესაფერი საშუალებები ის მინა და კიდე სხვა რაღაც ხარჯები, რომლებიც ეგეც წოდებული პირდაპირი ხარჯია და ვიცი მაგალითად აი პირდაპირი ხარჯი თვლი ეგრე რომ ეს ნაკეთობა რო გაკეთდეს ჯერდება თქვათ 100 გრამი აი ეს მასალა 200 გრამი ეს მასალა და ნუ მისი შესაბამისი ღირებულება რო ვიცი და გავთვლი უკვე შემიძლია ვთქვა რომ პირდაპირი ხარჯები არის აი ეს კონკრეტული მასალების ხარჯები ზა პირდაპირი ხარჯი მაგრამ მეორე ტიპის ხარჯები არის ეგრეთ წოდებული ერიბი ან შეგვიძლია ესე დავარქვათ ხარაპირდაპირი
რაპირდაპირი ხარჯი, რომელზეც უნდა მოვიფიქრო, რომ ეხო საბოლოო ჯამში თითოეული პროდუქტის თვითღირებულება უნდა გამოვთვალო. შესაბამისად, რო გამოვთვალო თვითღირებულება, აქ პირდაპირი ხარჯი შედის და არაპირდაპირი ხარჯი შედის. და არაპირდაპირი ხარჯი, მაგალითად, ბუღალტრის 700 ლარი. ვაწარმოებთ თქვათ 10 სახეობის პროდუქტს. და თქვათ არაპირდაპირი ეს დავარქვათ. Vale. Volte. როგორ გადავანაწილო არაპირდაპირი ხარჯი შესაბამისად თითოეულ პროდუქტზე. ყველაზე მარტივი გზა რომელი იქნება თქვენი აზრით? გავყოთ რაოდენობაზე, კი ბატონო. ესე იგი, ერთ-ერთი არის საშუალო გამოთვალო, ესე იგი, და თქვა რომ მოდი თითოეული სახეობის პროდუქტისთვის ჩავთვალოთ, რომ 70 ლარი ბუღალტრის ხარჯები არის და ეს 70 ლარი შევიყვანო თითოეული ამ პროდუქტის თვითღირებულებაში. ეს არის ერთი გზა. მეორე გზა, ნუ შედარებით არაზუსტი, მაგრამ იოლი გზა. იმიტომ რომ რა უნდა გავყოფ 7 და 10. მაგრამ შეიძლება ისე იყოს, რომ ერთი პროდუქტის მასალები, აღრიცხვა და რაღაც გაცილებით იოლი იყოს, ისე აღრიცხვა ვიდრე მეორე პროდუქტის, იმიტომ რომ მას გაცილებით მეტი მეჭirdებოდეს აღრიცხვასთან დაკავშირებით. ანუ გამოდის, რომ მე როეხა თითოეულ 70-ს ვანიჭებ, არაზუსტი გამოდის, იმიტომ რომ ბუღალტრის დროის ნახევარი შეიძლება რომელიღაცა ერთი კონკრეტული პროდუქტის მასალების შეძენა, ტრანსპორტირებებს და ასე შემდეგ ჭირდებოდეს და დანარჩენ 9-ს ჭირდებოდეს გაცილებით უფრო ცოტა გათვირთვა ბუღალტრის. ასეთ შემთხვევაში ზუსტი მეთოდი არის კონკრეტული დანახარჯის მეთოდი, სადაც უკვე ვიღებ აი ეს თანაფარდობა მათ აღებული და შესაბამისად ვამბობ, რომ ამ ბუღალტრის თავი დათვირთვა არის 50% აი ამ ერთ პროდუქტზე და დანარჩენზე არის თქვათ შესაბამისად, ну, რა, 5-6%-იანი დათვირთვა. ეს არის მაშინ უნდა ვიცოდე, რაზე რამდენი დრო მიდის თითოეულ ამ არაპირდაპირი ხარჯის სუბიექტი იქნება თუ ობიექტი თუ როგორც იქნება. ეს უკვე არის ძალიან კონკრეტული დაკვირვება უნდა მქონდეს ნაკეთებული თუ რომელზე რა დრო ეხარჯება იმ ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ ერთ პროდუქტზე არ არიან დამოკიდებული. მაგალითად, შეიძლება სამშობელი მყავდეს აყვანილი ან მუშახელი, რომელსაც ვთქვათ, დღეში ვაძლევ 40 ლარს პირობით. მაგრამ თუ 10 პროდუქტშივე შე არის ეს ჩართული, ან ყოფნი 10-ზე და 4 ლარი არის თქვათ დღეში, რაღაც ხარჯი საშუალოდ, მაგრამ შეიძლება იყოს, რომ ეს ადამიანი თავისი დროის ნახევარს უთმობდეს, ну, როგორც ბუღალტერი ერთ პროდუქტს და დანარჩენ ძალიან ცოტა დრო ჭირდებოდეს. ამიტომაც თუ ზუსტი აღრიცხვა გვინდა, უნდა ვიცოდე მათი დათვირთვა თითოეული პროდუქტის მიხედვით და შესაბამისად პროცენტულად მოვიანგარიშო და ერთ პროდუქტზე თქვათ 20 ლარი მივანიჭო ამ ადამიანის ხელფასიდან და დანარჩენებს თქვათ 2-2 ლარი. Ну, პირობითად ვამ და მესამე შესაძლებლობა ამის არსებობს, რომ პროდუქტს, რომელიც უფრო მომგებიანი, ძლიერია, ზოგადად მას მეტი ხარჯი მივაკუთვნო და რომელიც ახალი განვითარებადი არის, მას უფრო ნაკლები რო ძალიან არ დავტვირთო ისი თვითღირებულება ამ არაპირდაპირი ხარჯებით. ეს მესამე შემთხვევაც არაზუსტი და არაზუსტი აღრიცხვა, ანუ ყველაზე სწორი აღრიცხვა ამ შემთხვევაში არის მეორე შემთხვევა. ანუ, როდესაც მე დეტალურად ვიცი, სად რამდენი დრო ჭირდება ადამიანს და შესაბამისად მისი ხელფასიდან ზუსტად იმ პროცენტულ თანაფარდობას ვაკეთებ, იმიტომ რომ ესაა ზუსტი და თავს არ ვიტყუებ. მოდი ესე ვთქვა. პირველი შემთხვევა, რომელიც იყო, რომ საშუალო სტული, ეს იოლია, მაგრამ შეიძლება არაზუსტი. მესამე შემთხვევა, როდესაც თქვა ძლიერ პროდუქტს უფრო მეტ ხარჯს უნაწილებ და ესე იგი ნაკლებად
ახალ პროდუქტს უფრო ნაკლებ აძლიერებს ან ახალ პროდუქტს უფრო ნაკლებ ხარჯს ვანიჭებ, მაგრამ ეგეც არაზუსტია, იმიტომ რომ ყველა ზუსტი ორსვით არის მეორე შემთხვევა, ზუსტად რა დროსაც რაზე მოახმარს, შესაბამისად ხარჯიც მისი პროპორციის მიხედვით უნდა გადაუნაწილო. აი ეს არის ეგრეთ წოდებული პირდაპირი და ერთი ხარჯების გამოყოფა და შესაბამისად დათვლა თუ რა დაჯდა აი ამ თითოეული პროდუქტის წარმოება. როგორც ვთქვით, დიახ. ერთი ხარჯის სხვა მაგალითებით რა ჩამოთვალოთ? კი ბატონო. მოკლედ ესე იგი, შრომის ანაზღაურება შეიძლება იყოს თუ კონკრეტულ ერთ რამისთვის არ აქვს ადამიანი დაკირავებული და რამოდენიმე საქმე უნდა აკეთოს პარალელურად, შესაბამისად ის რაღაც პრინციპით უნდა გადავანაწილოს. მენეჯერის ხელფასი, რომელიც მარტო ერთ პროდუქტს კი არა, რამოდენიმე პროდუქტს. მასალა ამ შემთხვევაში არ არის. მასალის ძირითადი ნაწილი პირდაპირი ხარჯია, იმიტომ რომ ვიცი, რომ როგიყიდე რაღაც ეს შესაფერი მასალა, მიშუშა, მინა და ასე შემდეგ, რომელი რამდენს მოიხმარს და შესაბამისად პირდაპირ შემიძლია მივანიჭო. ერთი ხარჯის ასევე შეიძლება იყოს აი ხელსაწყოები, დანადგარები, რომლებიც შევიძინე, ეხო იქიდან ცვეთას თული და ის ცვეთა არის მიმდინარე ხარჯი და არა მთლიანად რო ვიყიდე, მაგრამ შეიძლება ერთმა ეგეც წოდებულმა დაზგამ ამ შესაძლებელმა აპარატმა თუ რაღაცა ბევრი სხვადასხვა პროდუქტის შექმნაში მიიღოს მონაწილეობა. თუ ზუსტად ვიცი, მაშინ იმ ცვეთას ზუსტად იმ პროცენტებზე გავყოფ და ეს ERP ხარჯი პირდაპირ მიეკუთვნება რომელიმე პროდუქტს. შეიძლება ცვეთაც იყოს არაფერი. თუ ახლა რაიმე ისეთი დანადგარი გვაქვს, რომელიც მხოლოდ ერთ პროდუქტს თვისთვის არის, მაშინ ის არ იქნება არაპირდაპირი, არამედ პირდაპირი იქნება. მაგრამ თუ რამოდენიმე პროდუქტს ის წარმოებას ხმარდება, რომელიღაც ხარჯი და დაზგა იქნება, ადამიანის შრომა იქნება თუ ამ შემდეგ, მაშინ ის არაპირდაპირ არა და რაღაცნაირად მივაკუთნო რომელიმე თითოეულ პროდუქტს. ან ჩვენი ამოცანა ხო რა არის, რომ თუ რამოდენიმე პროდუქტს ვაწარმოებ თითოეულისთვის ხო საწარმო უნდა გამოთვალოთ ღირებულება. ესე ხო არ ვიტყვი, რომ ყველაფერი ამდენი დამიჭდა, იმიტომ რომ ცალცალკე თუ უნდა გავყიდო ის პროდუქტები, თითოეული ცალცალკე მაინტერესებს რა დამიჭდა. შესაბამისად ის ხარჯი, რომელიც პირდაპირ არ არის მიკუთვნებული კონკრეტულ პროდუქტს, არამედ რამოდენიმე პროდუქტი ინაწილებს იმ ხარჯს, ესენი არის უკვე ხარჯები, რომლებიც რაღაცა ფორმულით უნდა მივაკუთვნო რომელიმე პროდუქტს. ამიტომაც იქ უკვე მჭირდება რაღაცა ფორმულა. ან საშუალო, ან ზუსტი დაკვირვებით რა დრო ან რა რესურსი იქნა ამისთვის გამოყენებული, ან ნუ მესამე როგორც გითხარით ის რომ ძლიერ პროდუქტს უფრო მეტ ხარჯს უნაწილებ იქედან და ნაკლებად ძლიერს უფრო ნაკლებს. აი ეს არის პირდაპირი და არაპირდაპირი ხარჯების რაღაც ესეთი გაყოფის თემა. თუმცა მთავარი ჩვენი ამოცანა არის რომ თითოეულ პროდუქტს რომელსაც ვაწარმოებ მასზე კონდეს ეს ყველაფერი ესეთი ჩამოწერილი. და რაც უნდა გამოგვჩეს, ეს არის რომ როგორ ობიექტის დაცვა იქნება. ბატონო, ობიექტის დაცვაც იქნება ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი ხარჯი გამომდინარე იქედან, რომ ობიექტს რო ვიცავ, ამითი ეს პროდუქტსაც ვიცავ, მეორესაც, მესამესაც, მეოთხესაც ხო? მთლიანად რა, რაც იმ ობიექტზე ხდება, ყველაფრის დაცვა ხდება ამითი. ამიტომაც ესე იგი ამ ხარჯებს უკვე ყოფ ორ ნაწილად. ერთი პირდაპირ და იოლი არის, რომ პირდაპირ ის რაც დამიჭდა მივაკუთვნებ და მეორე არის რაღაც ეგრეთ წოდებული საერთო ერიბი ხარჯი, რა ვიცი, ესე შეგვიძლია დავარქვათ, რომელიც რაღაცა ლოგიკით უკვე უნდა მივანიჭო თითოეულ პროდუქტს. ესეთი ცოტა არ არის ხოლმე პირდაპირ ხარჯების გარდა, არსებობს ეგეთი ეგრეთ წოდებული საერთო ხარჯები, რომლებიც რაღაცა პრინციპით უნდა გადავანაწილო თითოეულ პროდუქტზე. ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული პირდაპირი და არაპირდაპირი ხარჯები. ზოგადად კალკულაციაში თეორიაში შეიძლება ცნობილი რომ რესურს რომელსაც ვიყენებ მისი საბაზრო ღირებულება მე უნდა გავითვალისწინო როგორც დანახარჯი. მოგეთ შეიძლება ცოტა რთული არის ამის აკმა რომ თუ არ ვიხდი თან ხალხს რატო გავატარო ხარჯში. მაგალითად ბევრი ამბობს ამას.
მაგრამ ეს არ არის სწორი და ყველა რესურს, რომელსაც მე ვიყენებ, მათ შორის ფართიც ხო არის რაღაცა ის რესურსი, რომელიც ჭირდება ამ საქმეს, იმიტომ რომ თუ ფართი და ადგილი არ მაქვს, ვისხოვერ შევქმნი ამას. და მაგრამ ეს ფართი მე რა რო ჩემია, ან ვიღაცამ დროებით უფასოდ მომცა. ეგ ხო არის ღირებულების მქონე რაღაც შენობა, რაღაც კვადრატობა, რომელსაც თავისი ღირებულება აქვს, რომელიც მე გამოვიყენე ამ პროდუქტის შესაქმნელად. ამიტომ წესით მე მისი ღირებულება, ღამთიანად ფართის ღირებულება კი არა, აი დაქირავების ღირებულება, იმ ლოგიკით როგორც თქვით ჩვენ, რო პირდაპირს მივაკუთვნოთ, ესენი უნდა აუცილებლად ჩავწეროთ, რომ ეხლა შეიძლება ეს ფართი მე კი მაქვს უფასოდ, მაგრამ ხვალ შეიძლება აღარ იყოს. და რა გამოვა, რომ ესე იგი აი ესე რომ გავთვლი რაღაცა ჩემთვის ასურველ ფასს, რომ ვიტყვი რომ აი ამას თუ ავიღებ, ამაში კარგია და მე ხვალ უკვე უფასო ფართი ვიღაცა შეიძლება აღარ შემიშვას ესე უფასოდ და კირაობა მომიწიოს, უკვე მთელი ბიზნესი დაინგრე. ან მეორე თემა, საერთოდ ეგეთი დაშვება აკეთებს, ყველა იმ რესურსი, მასალა იქნება, ხა ეგრე შეიძლება მე მასალას მაჩუქოს ვინმე, ხო? არ შევეყვანო, მიხვდით იმ მასალის ღირებულება ამ პროდუქტში, რა თქმა უნდა, უნდა შევეყვანო და როგორც იმ მასალის ღირებულება უნდა შევეყვანო, მიუხედავად იმისა, ამაში მე გადავიხადე ფული თუ არ გადავიხადე ფული. ისევე უნდა შევეყვანო ფართის ღირებულებაც, მიუხედავად იმისა, რომ უფასოდ დამითმეს თუ არ დამითმეს. ანუ თვით ღირებულება ნიშნავს ყველა იმ რესურსის ღირებულებას, რომელიც მე გამოვიყენე ამ რაღაც პროდუქტის წარმოებაში. მიუხედავად იმისა, ეს მე ამაში მე ფული გადავიხადე თუ არ გადავიხადე. ფული რო არ გადავიხადე, იმას ხო არ ნიშნავს, რომ ეგ ფართი არაფერი არ გვიქვს. აბა არის კიდე მეორე მიდგომა, უყურეთ ესე ლოგიკა რო განვავითაროთ, რომ ეს ფართი მე ამ საქმისთვის რო არ გამომეყენებინა, ხო შემეძლო გამექირავებინა. ხო? ახლა ბევრად ცოტა ამას არა აქვს მნიშვნელობა. ისე გამოვიდა რომ მე რო ამ საქმისთვის ეს ფართი გამოვიყენე, რეალურად გასაქირავებლად აღარ გამოვიყენე, ანუ შემეძლო გაქირავებით მიმეღო რაღაც თანხა. ამიტომაც დაშვება არის ესეთი, რომ ყველა რესურსი, რაც კი მე გამოვიყენე ამ პროდუქტის წარმოებისთვის, მისი საბაზრო ღირებულება რა არის, ის უნდა გავითვალისწინო როგორც ეგრეთ წოდებული დანახარჯი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თანხა ამაში არ გადავიხადო. ამიტომ ზოგადი ანგარიში შეიძლება ერთი, რომ რა რესურსები გამოვიყენე, რა არის მისი საბაზრო ღირებულება, აი ეს დაჯდა. მაგრამ ვიღაცამ მაჩუქა, ვიღაცამ დროებით მომცა თუ ასე შემდეგ და შეიძლება მე ფული არ დამიჯდა არაფერი. აი მაგალითად, ქსეროქს რო ეძახით ხო, რაღაც 100 გადამღები მანქანა. მაჩუქის. პირობითად არ გადაგიხდით ამა და ჩვენ გადაქსეროქსება, თქვა, მიჯდება ძალიან იაფი, ერთი თეთრი, რაღაც ფურცელი და ტონერი. ხო? და ამას ცვეთას არ ვთვლი, იმიტომ რომ მე ამაში თანხა არ გადამიხდიო. ეს არასწორია, იმიტომ რომ რაღაცა დრო რო გავა, გაგუჭდება ეს 100 გადამღები მანქანა და შემდეგ გამოვა რომ მე რო ამას ახალს ვიყიდი ან შევაკეთებ, უკვე ძალიან გაძვირდება. ამიტომაც თვითღირებულებაში უნდა დავთვალოთ ყველა რესურსი, რომელიც გამოვიყენე ამ პროდუქტის საწარმოებლად. შემდეგ ამას შევხედავთ რეალობას, მე შეიძლება უფრო იაფად გავყიდო ახლა. გასაგებია და ვთქვა რომ რადგან ეს მე მაინც იაფად მქონდა, მოდი ახლა გამოვიყენებ ამ უპირატესობას და რაღაც ასაწყობად ბიზნესის ცოტა იაფად გავყიდე, მაგრამ რეალური დანახარჯი მისი არის ყველა იმ რესურსის საბაზრო ღირებულება, რომელიც ჩართული არის ამ პროდუქტის წარმოებაში. ფინანსური გათვლით, ფინანსისტი. ფინანსისტი უყურებს ფული რა გადის და ფული რა შემოდის. ამ შემთხვევაში ფული არ გადის. მაგრამ სწორი ეკონომიკური გათვლისთვის ამის თვითღირებულება არის ყველა იმ რესურსის საბაზრო ღირებულება, რაც მე ამისთვის გამოვიყენე. მათ შორის ჩემი შრომაც. აი მოდი ესე ვთქვა, რომ მე მთელი დღე ჩემ საქმეს მიუძღვენი და რაღაცა ის გავაკეთე. რადგან მე ახლა ჩემ თავს გვარ უხდი თანხას. ну, რა თქმა უნდა, ახლა ჩემს საქმეში რო ვარ ჩართული, მოგება რა დამჩება, ისა აჯემი და ახლა წარგე ხელფას შეიძლება არ ავიღო. მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ჩემი შრომა არაფერი არ ნიშნავს. მე რო ეს საქმე არ გამეკეთებინა და თქვა სხვასთან დაქირავებით მე მუშავა, ხო ავიღებდი დღეში, ну, რაც არის თქვა საბაზრო ღირებულება ჩემი შრომის. ამიტომაც ის რო რაღაცა უფასოდ მივიღე, არ ნიშნავს, რომ მას ღირებულება არ აქვს. მას ღირებულება აქვს.
ამიტომაც ჩემი თვითღირებულება რომ დავთვალო, ყველა რესურსი რაც გამოვიხენე, მისი საბაზო ღირებულება უნდა გამოთვალო. შემდეგ ახლა მე ამას იაფად გავყიდი, ძვირად გავყიდი, ბაზარზე რა გეშ, შეიძლება დაშვება გავაკეთო, რომ მე ახლა ცოტა იაფიფასი შევალ ბაზარზე და გამოვიხენებ იმას, რომ რადგან ჩემს რომ აზდებ, ასე შემდეგ ფული ბევრი არ გამდის და ამიტომაც ფინანსურად მინუსში არ წავა. მაგრამ რაღაცა დროის შემდეგ არჩიც შეიძლება გადასახდენი მქონდეს ახლა. მენეჯერი დასაკიდავებელი მყავდეს, იმიტომ რომ ბიზნესი გამიტარდა და უცებ ნახავ, რომ ძალიან გამიძვირდა ეს. შემდეგში კი არ გამიძვირდა, უბრალოდ ის რაც უფასოდ ჰქონდა, მაშინ უკვე ფულის გადახდა მიწებს. ამიტომაც თავიდანვე, როდესაც რაღაცას ვთვლით, თვითღირებულებაში შევიყვანოთ ყველა ის რესურსის ღირებულება, რომელსაც ამაში ვრთავ. რაღაცა დროის მერე, როგორც გითხარით, როცა შევალ კარგ კონკურენციაში, ნახავ, რომ უკვე რაღაცა აღარ მომცემს უფასოდ. არც ბარც, არც იმ დანადგარს, ახლა შეიძლება სტარტაპისთვის მომეხმარონ და რაც მომცენ, მაგრამ მე როგორი განვითარებული ბიზნესი მექნება, ვიღაცები ესე იოლად ამ რაღაცაში არ დამეხმარებიან. დაახლოებით ობიექტურის სურათი რო კონდეს ყველაზე კარგი. ობიექტურის სურათი არის იმ რესურსების ღირებულება რა არის, რომლითაც მე ამ პროდუქტს ვქმნი. და პრინციპში ფასად საჩვევ მე მომხმარებელს იმ ფას რეალურად რა ძღერის და არა რაღაც დანაკლისი და მე ნახტომები რო არ იყოს დიდი რა. ფასის მაგება არის ყველაზე არასასურველი თემა მომხმარებლისთვის და ყველასთვის. მარტივად თქვა. რატო? იმიტომ რომ ფასის ზრდა რაღაცა შეჩეული როცა არის ბაზარი და მე უცებ რაღაც ცვლილებას აკეთებ, იმიტომ რომ მე ეს არ მქონდა გათვლილი და ეხლა ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ხომ მომხმარებელს საერთოდ არ აინტერესებს რა დამიჭდა. ოდეთ იცი ახლა მე გამიძვირდა და ან სახში მეტი მაქვს ახლა ხარჯები და ცოტა მეტი ფასი უნდა მოუმატო. ბაზარი ეგრე არ მუშაობს. ბაზარი მუშაობს, რომ რაზეც არის მიჩვეული, მე მე ხო კონკურენტები მყავს, რომ ანუ როგორც მე ვარ, ისე სხვაც არის ბაზარზე, შესაბამისად ესეც უნდა გავთვალო, იმიტომ რომ მე აი მაგალითად არის ესეთ შემთხვევები, რომ მანქანის ხიდვა რო უნდა ადამიანს თუ ფაზურობაზე თუ რა ვიცი ან აი აუტოზე თუ ნუ სადღაც რა ნუ სადღაც ხედველი გამოფხდება ესეთი ხშირად აქვს მე ამდენი დამიჯდა მე გავყიდე უფრო იაფად იმიტომ რომ ამდენი მიღირს ამდენად ვიყიდე და ასე შემდეგ ეს დიდად საბაზრო ფას ვერ განაპირობებს იმიტომ რომ თუ მე 10000-ად ვყიდი რაღაცას და სხვა 9-ად ვყიდის იმიტომ რომ მე ბევრი დამიჯდა რა უნდა გადაიხდი საათს ანუ რაც ბაზარზე არის შეთავაზება, ამიტომაც სწორად უნდა გქონდეს დათვლილი. ჩვენ შეიძლება რაღაცა დროს კი ბატონო ცოტა დაბალი ფასით შევიდეთ ბაზარზე, იმიტომ რომ ცნობადობა, სანდოობა და ასე შემდეგ უფრო ნაკლები გქონდეს ვიდრე სხვას, მაგრამ რაღაცა დროის მერე საბაზრო ფასს უნდა დაუახლოვდეთ. ჩემთვის შემიშრომა გაცილებით მეტი ღირს ვიდრე სხვაში აფასებს. Ну, ეგეც ნებისმიერი ადამიანი რაღაცა სუბიექტური არის თავისი მიმართ, მაგრამ მე მაგალითად ვიცი, რომ მე ბაზარზე, ну, საუბრობ ახლა ჩემი საკონსულტაციო მომსახურებაა, თქვათ, რამდენს იხდიან ჩემი კვალიფიკაციის ადამიანში, ну, საათობრივია, თქვათ, ჩემი ანაზღაურება და მე ხო ვიცი, მე თქვათ, როცა მქირაობენ, მაქსიმუმ რამდენს მიხდიან, ანუ რა არის ჩემი მარჟა, თქვათ, ლექციას როცა ვატარებ, ეს არის ჩემი მარჟა. რაღაც საერთაშორისო პროექტში რო ვარ, საკონსულტაციოში ვარ. მე რო მინდა და შეიძლება ვთვლიდე, რომ იცით, მე 1000 დოლარი არის ჩემი ღირებულება ერთი დღე რო ვინმე დამიკირაო საკონსულტაციო, არ მომცემ. თითოეულმა ჩვენ შეგვიძლია ეგეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ ჩვენ რო დავიქირაოთ ადამიანი იმ საქმის შესასრულებლად, რა საქმესაც ჩვენ ვაკეთებთ. მე მესმის, რომ თქვენი შემოქმედებითი თემაა და კიდევ უფრო რთულია, იმიტომ რომ ახლა ერთი და მეორე, თუმცა ჩვენ სფეროშიც ესეა რა, ფინანსისტი 10 ლარი ზღირს 100-ით და 1000-ით, ну, პირობითად საათში. ანუ მისი კვალიფიკაციიდან გამომდინარეა. ძირითადად ვაკეთებ ეგეთ რაღაცას, რომ მე ამ საქმისთვის რო დავიქირაო იმ კვალიფიკაციის ადამიანი, რომელიც ამ საქმეს ჭირდება და არა მანდამაინც მე როგორიც ვარ. იქით მე შეიძლება უფრო მეტი მქონდეს კვალიფიკაცია, ვიდრე რაღაც კონკრეტულ საქმეს ჭირდებოდეს. ამიტომ მე რაც ვღირვარ, თქვათ, ну, ცოტა ესეც მიხდიან, თქვათ, საათში ის რო ჩავდო არასწორი იქნება, არამედ ის უნდა ჩავდო, რაც იმ საქმის შემსრულებელი კვალიფიკაციის მქონე ადამიანს გადაუხდიდით. ანუ მე ვიცი მაგალითად, რომ რაღაცას, რასაც ამ საქმის გაკეთებაში რო დავიქირაო ადამიანი,
Ata ata tweshi unda mitse 800 lari 2000 lari ara no gachnia amitobats amas ube choda bazris kuleva chirdeba imito ra khase pirdapir me ver vitqi magalitsat ro ra ari konkretulat im adamianis ragatsa ღირებულება რო ეს რაღაც დავიქირო. თუმცა რაღაცა მარჯები არსებობს ხოლმე, ვიცით ხო რომ თვეში ახლა 100 ლარად ადამიანს ვერ დავიქირავებთ. Და შეიძლება ისეთ საქმე გქონდეს, რომ 5000 ლარი და ამ ხელთან ხა არ გირდეს. ანუ რაღაც საშუალოში 500 ლარია რომ 100 ლარია თუ ასე შემდეგ, ანუ კიდე ერთხმაო. რა შეიძლება ხა ხელოვნებას და ნუ ესმის რომ როცა რაღაც შემოქმედებით თემაში ვართ, იქ მასალას აცილებით დაბალი საკო ფედრიცი წილი ხარჯი ვიდრე ამ შემოქმედებით თემას. მაგრამ ერთი რამე არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ ვიყიდით კიდველის მოლოდიც. კარგად რო აღვნიშნოთ, ანუ როგორ შეაფასებს ჩვენი მყიდველი ჩვენ ნაშრომს, პროდუქტს, ნაწარმოებს, რავი თუ გინდათ, არა მნიშვნელობა, აი ამას ვიყიდით. ანუ ეგრე არის ხოლმე თქვენი რო ფიდველის მომხმარებლის მოლოდინს ვყიდით. ანუ თუ მას ამაში დიდი მოლოდინი აქვს, მას შეუძლია დიდი თანხაც გადაიხდოს. ხო, მე რაც არ უნდა უმტკიცო, რომ იცით, მე უფრო კარგად გავაკეთე ეს ვიდრე თქვა კონკურენტმა, რომელიც 10 ლარად იაფად არზე უფრო იაფად ყიდის, ანუ 10 ლარით იაფად ყიდის ვიდრე ჩემი. ეს უკვე მომხმარებლის შეხედულება არის, იმიტომ რომ ის იხდის თანხას. აი აქ უკვე მარკეტინგიც ერთვება. ვთქვით, ანუ რომ თქვენ მას დაანახოთ, რამდენად თქვენი პროდუქტი უფრო ღირებულია ჩვენთვის, რო აღირებულია, ეგ შეიძლება ვერც არნიშნავდეს. ვთქვით, ამიტომ ვინც თანხას იხდის, მას უნდა დავანახოთ ეს. ახლა როგორ ამას უკვე მარკეტინგული სრულები ჭირდება, სწორად მიწოდება ჭირდება, ამიტომ ერთი არის მე რო ვიცი და მეორე არის რომ მე დამიჯერებს ყიდველი ამაში. აი მაგალითად ბიოლოგიურად ცოტა პროდუქცია. ხო, ნუ ცოტათი შემოსავალი თუ აქ ადამიანს, რა თქმა უნდა, ფიქრობს რომ ის ჯანმრთელობისთვის ცოტა მეტი გადაიხადოს და მაგრამ შეიძლება ვიღაც აწარმოებს მართლა ბიოლოგიურად ცოტა პროდუქციას, მაგრამ არავინ არ უჯერებს. კინობითაც ამბობ, ხო, ვიცი რომ აგროჰაბში უფრო ძვირია რაღაცები, მაგრამ უფრო ვენდობი ვიდრე თქვა ხარ მინდა დაოსახელოს ხები რაღაცებს. ტენდენცია რომ შეარჩევთ, მაგრამ მე თუმცა მან ამისთვის დიდი თანხა დახარჯა, რომ მე ვენდო, ანუ ნდობა შეიძლება პროდუქტის ღირებულების 90%-ზე მეტი იყოს. მეკითხეთ, ანუ არა მარტო ის რა დამიჯდა, არამედ რომ ეს სანდო იყოს. ამიტომაც არის ეს გუდვილი ქვია ამას. გუდვილი მაღაზია კი არა, მაღაზიის სახელიც იქიდან გამომდინარეობს. გუდვილი არის შენი რეპუტაციის, შენი ღირებული, შენი სახელის ღირებულება. რომელიც ძალიან ძვირი, აი მაგალითად Mercedes-ი. ხო, იცი რომ წარმოვიდგინოთ. სახელი Mercedes-ი მილიარდები ღირს. საერთოდ რო გააკროთ ყველა ქარხანა, რაც კი Mercedes-ა და მარტო სახელის სპიდვაზე იყოს საუბარი, მილიარდები ღირს. იმიტომ რომ ეს სახელი შექმნა. ხელოვნებაშიც ხო პრინციპში როგორც მე ვიცი, ეგრეა, ხო, რა ის ცნობილი მხატვარი და ამ შემდეგ მისი სახელი და აი ის რაც ქარი დაწერილი, რა თქმა უნდა, ხარისხიანი და ღირებული არის ის მისი ნახატი, მაგრამ ამის შექმნილი რო არის, ეს კიდე უფრო მეტად ამ ღირებულებას უმატებს. ეგ ფინანსები უფრო ნაკლებად და ამის სპეციალისტები არა ვარ, ფაით ვერავინ ვერ იწყებს, ხო? ანუ რაღაცა ეტაპები არის ნებისმიერ თემაზე გადასალათი. უბრალოდ, თუმცა ქემოდან იწყებ, უნდა იცოდე რომ განვითარების პერსპექტივა არსებობს, ანუ შეიძლება დაიწყო ქემოდან, მაგრამ აიც ვერ გავითარდა, იმიტომ რომ ისეთი კონკურენტები იყვნენ, ან გათვლა ჩვენი ამ სამდღიანი თემის მთავარი ამოცანა ხო რა არის, რომ ყველა ხარჯის დეტალური გაანგარიშება შეგვეძლოს, რომ ამ დაგეგმვაში ვიცოდე რომ თუ ბაზარი, ნუ ბაზარი უკვე შესწავლილი უნდა იყოს, ხო? ნუ რასაც ვაკეთებთ, რომ იქ ამაზე მოთხოვნა არსებობს და განვითარების პერსპექტივა არის, რომ იქამდე მივიდე. აი, ბევრი ესეთი სურათი არის Facebook-ზეც და სოციალურ ქსელში, რომ რაღაც ესენი გვირავს როთხრის, რაღაც ოქროს დამახვალიცი ცოტა როა და რომ დააგდებს ყველაფერს და რომ მოდის. ანუ ერთი დარტყმაც და
მდიდარი ხდებოდა. ანუ ეგეთი რამე რო არ დაგვემართოს, ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ დაახლოებით რამდენი ხანი მოუნდებით ამ თემას და იქამდე ენერგია და რესურსი უნდა გავყვეს, თორე არავის არ დაუწყია ესეთი დიდი ბიზნესი, რომ უცებ, ну, ძალიან შეიძლება ალბათ რაღაცა ტექნოლოგიური გამოგონება თუ გქონდა, რაღაცა ესე ნაბიჯ-ნაბიჯი მიდის ეგ თემა. ამიტომაც არის, რომ თუ მე ხარჯი დეტალურად ვიცი, ბაზარი სწორად ამ აქ შესწავლილი და ახლობით დროც ვიცი, რომ ხშირი არის ჩვენთან, რომ რაღაც ჩადებენ და ხვალ უნდა რომ ამოიღოს და ზეგრო ამოიღოს, ზეგინდელი ხარჯის ფული აღარ აქვს გათვლილი. და შესაბამისად შეიძლება ჩერდებოდეს იქ, როცა კიდე ერთი ნაბიჯი და რეალურად ეს გადალახულია ხოლმე მეგობრებს ხავს, ვინც ბიზნეს გეგმას უდგებიან ძალიან ოპტიმისტურად. რა თქმა უნდა, ოპტიმიზმი კარგია, მაგრამ ხარჯების ანგარიში უნდა იყოს მაქსიმალურად პესიმისტურად განწყობილი, რომ თუ უფრო ადრე გახვალ მოგებაზე, უკეთესი არის, მაგრამ აი და ვერ გადიხარ და შენ სხვანაირად გაგათვლილი, მე დემოტივატორია, ფინანსი აღარ თხოვნის და ასე შემდეგ. ამიტომაც ამ შემთხვევაში ახლა ძალიან პესიმისტურად თუ მიუდგებით, არც ერთი საქმე მომგებიანი არ გამოვა. ანუ რაც არ უნდა დათვალო, ეხლა ვშურ მოუძებნი რაღაცას, რომ აი ამიტომ რა თქმა უნდა იღებ, მაგრამ ის რომ დრო არის ამისთვის საჭირო, რამდენი ხანი გჭირდება, რომ გადავლახოთ ბრეიკივენი, ანუ ეგეც წოდებული მივიდეთ იმ წერტილამდე, იმ დრომდე, რომ უკვე ჩემი შემოსავალი ჩემ ხარჯს გაასწორებს. მას დრო ჭირდება. ამ დროში რა თანხა მჭირდება, ანუ იმ მინუსის დასაბალანსებლად და ეს თანხა საიდან მექნება? ის ეს ხე დააფინანსენ მაჩუქენ თუ როგორ იყო? აი ეს არის მთავარი ამოცანა ფინანსური ეკონომიკური გათვლის, რომ ეს იწოდე და შემდეგ და ასევე არსებობს ეგეც უკებული ალტერნატივები. ანუ ნებისმიერ ადამიანს ყურებაში ნები ალტერნატივა აქ, ახლა რა უნდა ვიცახოთ, სხვა ალტერნატივა არ არის, არსებობს რა რაღაც ალტერნატივები. ამიტომაც უცე ერთ რაღაცას გეგმავ, უნდა ვიცოდე, რომ ჩემი დრო რომელიც ამას მოახმარე, არიყო უფრო უკეთესი ვარიანტი. Ну თუ არიყო და არიყო, ან შესწავლილი მაქრო, ან ჩვენ ძირითადად არ გვყავს ხოლმე, არა მარტო ჩვენ ქართველებს, ზოგადად ადამიანს რაღაც ერთი რომ მოეწონება, იმის იქეთ აღარ უნდა ხოლმე რომ გაიხედოს. არა და ალტერნატივა ყოველთვის არსებობს. Ну შესაბამისად ამ ალტერნატივებში საუკეთესოს ვინ შეარჩევს, ის არის როგორც წესი წარმატებული. კარგი, და ხაი შეიძლება თეორიები იყოს, ამიტომ რაღაც იდეა რომ აქვს, შეიძლება სამი მქონდეს, სამივე უნდა დავამუშაო. უნდა ნახო რა ჭდება, როგორ აიხა ბიზნეს გეგმა რო დაუკვეთოთ სხვას, აკმაო თანხა, კარგი ბიზნეს გეგმა რომ მიიღოთ. ამიტომაც ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი კვალიფიკაციით ჩვენით შევადგინოთ ბიზნეს გეგმა. ბიზნეს გეგმა რომელიც შედგება დაახლოებით 10 ნაწილისგან. ერთ-ერთი არის მათში ფინანსები. რაც უნდა კარგად ფინანსები გათვალოთ, თუ ბაზარი არის, თუ კონკურენტი არის, თუ მყიდველი არის, მისი გემოვნება არის, მისი მოლოდინი არის. ახლა მარტო მათემატიკა, ახლა თქვენ რას ვიკრო, თუ ყველა მათემატიკოსი და ტექნიკურად მოაზროვნე ადამიანი ძალიან წარმატებულია, არა? შეიძლება შემოქმედი ადამიანი უფრო წარმატებული იყოს. ამიტომაც აქ არის რამდენად კომპლექსურად შევხედავთ ამ თემას. ნებისმიერი თემა ახლა 21 საუკუნეში არის კომპლექსური მიდგომიდან გამომდინარე არის წარმატება. ჰიბრიდული მიდგომა არის, რომ არამედ მაინც მარტო ფინანსები იცოდე და ან მარტო რაღაც ერთი იცოდე, არამედ მისი დაკომბინირება შეგეძლოს. და ასევე ყველა დიდი შეცდომა, რომ ყველაფერი მე ვიცი და ყველაფერს მე გავაკეთებ, ну ეგეთი ადამიანი არ არსებობს. ამიტომაც რაღაცაში ვიხმარე. ავტომობილი რო ავიღოთ, ხო, ავტომობილის ყარი მოთხოვნა ახალზეც, ევრაზეც ასე. ძირითადი რომელი ბრენდები ჩვენთან მუშაობს არის Toyota, Hyundai, ესეთი Ford-ი, შედარებით უფრო საშუალო და ეკონომ კლასის ავტომობილები, ნუ ახალი ავტომობილი. განავიმე არ დადის როლს როისი, რა თქმა უნდა დადის. რატომ არ არის თქვა ჩვენთან რაღაცა შოურუმი როლს როისის? იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა და მსხვილთუნარიანობა არ არის იმ დონეზე, რომ მასიურად შეიძინონ ეს თორე ვიღაც ძალიან დიდარი ჩვენთანაც იქნება და ნებისმიერ სოფლიოს ნებისმიერ გაჭირებულ ქვეყანა რა თქმა უნდა უნდა იყოს, ესე იგი მილიონერი და მილიარდერი რაც იქნება ერთი, ანუ სწრაფთუნარიანობა, ანუ ის რაც მე უნდა გავაკეთო ამის მომხმარებელი როგორი უნდა იყოს. მაგალითად
საკვები რა ვიღოთ, ხო? არის ქვეყნები, სადაც ცხარე საკვები არ უყვართ. მასიურად არ უყვართ, ხოლმე ვიღაცა რა არ იქნება, რა უყვარს. ამიტომაც არის ქვეყნები, სადაც რიგით ეს ცხარე უფრო უყვართ და გემოვნებაზე. ახლა როდესაც რაღაც ახალი გვინდა შემოვიტანოთ, რომელიც ჯერ აქ არ არის. ხო, ნუ ერთ-ერთი ყველაზე რთული და რისკიანი თემაა, რომ არ ვიცით ეს ამაზე არის თუ არა კონტროლი. თუ ვადგენ რომ ტექნოლოგიურად მენტალობით გაჩნია რა პროდუქტი არის ჩვენ რომელიმე ქვეყანას რომელიც ჩვენთან მსგავსია და იქ ეს ბაზარი მუშაობს და ვაკვირდებით და იმ დაშვებებით რომ ჩვენ შეიძლება ცოტა სხვანაირი გემოვნება გვაქვს მას სხვანაირი მაგრამ აი უკვე ძალიან რთული პროცესი მიდის მაგრამ რა თქმა უნდა ეგრეც ხდება იმიტომ რომ რაღაც მომსახურება სადღაც ჩდება და მეორე გადადის სხვაგან ანუ ასე ერთიანად გარხდება აი თქვა მიწოდების სერვისი, აი ეს Glovo, Wolt და ასე შემდეგ რა ვიყოთ, ხო? 3 წლის წინ, არ შეიძლება 4-ის, პირობითად, ამდენი მოპედი და ესე მოგიდებული და მაჩურის იმასაკის ხალხი არ ახალგაზრდებიც, ზოგი 60 წლის ადამიანს დამინახავს, იმდენად უცხო იყო, მაგრამ თუ ნახავდით ქვეყნებს, სადაც ეს მასიურად იყო გავრცელებული და ზუსტად იგივე არის ახლა ჩვენთან აქ. ანუ რისი შესავლა უნდა მოიხდინა, ვინც ეს დაიწყო, რომ არის ხალხი გადაფრთელი 3 ლარის პირობითად იმაში, რომ თვითონ კი არ გავიდეს, არამედ მასთან მოვიდეს. ხო, ახლა მაშინ უნდა იმჯერო, რომ ზოგი არის, ზოგი არ არის. ზოგი პირიქით, რაც ფეხით გასვლა და გასეინება უჩვენია, მარტოფურზე არა, ლაბარაკი. თავცა სოციალიზაციას ახდენს, თქვა ამით. და ასე შემდეგ, ახლა პლუს ახლა რომ ნახოთ ანალიზის პასუხები მოაქვთ ან მეხსაგზავნიან ან რამეს რომ მოიწერთ არა მარტო საკვები ჩაურებრივად აი ამ USA თუ Georgia თუ რაღაც ესეთი ადამიანზედა კომპანიები რო არიან როგორ თანაგდა იქ მისვლას რეკავდა მიმოვლას იხდინა მოგიტანენ სახში შემოსავლიანობაზე მაგათაც ხშირად აკეთებენ ეგ GDP არსებობს ესე ძალიან შედა პროდუქტი ეკონომიკის საზომი ერთ მოსახლეზე რამდენია ეკონომიკის მაჩვენებელი და იმითი ადარებენ რომ იმ ქვეყანაში თუ მუშაობს იქ რამდენია ეს მაჩვენებელი ჩვენთან რამდენია თუ ზვირიან რაღაცაზეა საუბარი თუ იქ ადჯერ მეტია მაშინ ეგ ავტომატურად არნიშნავს რომ ჩვენთანაც იმუშაოს იმიტომ რომ იქ ადჯერ მეტი შემოსავალია რა თქმა უნდა ზვირიან რაღაცა შეიძლება აქ არ იმუშაოს მაგრამ თუ ერთნაირად ვართ გემოვნებაში ცდილად არ განსხვავდებით, ესე იგი იქ მომუშაოთ, აქაც უნდა იმუშაოთ. დაშვებები ეს. თეორიაში ცნობილია, რომ არსებობს მოთხოვნა, ხო? ანუ პირველის სურვილი. სურვილი არა, პირველის სურვილი მისი შემოსავლით გარანტირებული. ანუ ასე ორი რაღაც არსებობს. არსებობს მოთხოვნილება და მოთხოვნა. მოთხოვნა ეს ესეთი ეკონომიკური ტერმინია. მოთხოვნილება ყველა მიჩნევთ, ანუ ადამიანის სურვილი და იქ ხო შეუზღუდავია. ანუ ადამიანს როცა ეგ შეზღუდება რომ აღარ იცის რაღა უნდა, მაშინ ნუ ძალიან ცუდად ამის საქმე, რაღა დეპრესიული გონია. მოთხოვნილება, რომელიც გამყარებულია მისი მსხვილთუნარიანობით, ეს არის უკვე მოთხოვნა. ჯერ პირველი რაც არის, ეს არის მოთხოვნილება, რამეზე არსებობს თუ არ არსებობს. მოთხოვნილება, ანუ ადამიანს სურს თუ არ სურს, ეხლა მე რაც არ უნდა მითხარ, რომ იცით, აი ძველი ავტომობილები მილიონები როდის არის ახლა ეს შესახედად მომწონს, მაგრამ ჩემთვის მეათედიც არ არის მისი ღირებულება. მე ესე ვაფასებ თქვა და შეიძლება ახალი ავტომობილი უფრო მომწონდეს. ან ერთით ვიყო ამას არ აღნიშნავა ჩემ გამონებას. მოთხოვნილება დამოკიდებული არის ასეთ ცოდნაზე. მე რო არ ვიცი რაღაც, მაგალითად რაღაცა რობოტი, რომელიც სახში დადის და ალაგებს. თუ არ ვიცი ეგეთი რო არსებობს, არც მინდა. მაგრამ როგორც კი გავიგებ, რომ ეგეთი არსებობს, მე უკვე სურვილი მიჩნდება, ნუ თუ მომეწონა ეს რაღაც. როგორც კი სურვილი მიჩნდება, შემდეგ უკვე ერთვება ჩემი შესაძლებლობა, საფასო პოლიტიკა, ჩემი შემოსავალი, რომ ეს მოთხოვნა განსაზღვროს. ანუ მოთხოვნილება დამოკიდებულია 4 რაღაც, მოთხოვნა დამოკიდებულია 4 რაღაცაზე. ერთი სურვილზე და გემოვნებაზე, რაღაცას ყველაზე მეტ დაობენ, მაგრამ ეს გემოვნება არის, რომ უნდა გამაგებიო, რომ არსებობს ეგეთი. თუ არ ვიცი, რომ არსებობს, მანერად მენდომება. ერთი ესა, რაშიც საკმაოდ დიდი თანხა იხარჯება დიდი კომპანიების მიერ, რომ ამის პოპულარიზაცია და ეგ მარკეტინგია, რომ მანახონ, იმიტომ რომ ხა თუ არ ვიცი და წარმოდგენაც არ მაქვს რაღაც ეგეთი რო არსებობს, არც მინდა. ხო, არ ვიცი და ერთად.
მეორე დამოკიდებული არის ჩემს ყიდვათუნარიანობაზე, რომ მოთხოვნად გადაიქცეს, ანუ ჩემი შემოსავალი ამაზე ვისაუბრეთ, არის ქვეყნები, სადაც დიდრები არიან, ვარგები არიან. მაგალითად, რაც უფრო მეტი გაქვს თანხა, მით უფრო ნაკლები მოთხოვნა არის იაფასიანზე. მაგალითად, მეორადი დასაცმელი ბაზარი განვითარებული და დიდარ ქვეყნებში უფრო ნაკლები მოთხოვნადია, ვიდრე ვიცეთ, ღარიბ ქვეყნებში. Ну, გასაგებია. კიდე არის დამოკიდებული მოლოდინზე. ეს მოლოდინის მარკეტინგის თემა, მოლოდინსაც ქმნიან. მეთქი და მე თუ ვიცი რომ მოლოდინი არის რომ ხვალ გაძვირდება რაღაც. გავიქცევი და დღეს ვიყიდი, მივხედავთ იმისა რომ შეხება შეიძლება მომიწიოს თანხის, მაგრამ თუ ვიცი რომ ძალიან ძვირდება და ხვალ ეგ დამჭირდება, ეს უნდა მოვიმარაგო. ანუ ეს არის ეგეც წოდებული ესეთი მოლოდინის თემა. Ну ესაა ძირითადი ფაქტორები ახლა. ფარდობითი უპირატესობა აქვს ავტომობილების წარმოებაში. თან ძალიან დიდი, ხო? Mercedes-ი, BMW, რა ვიცი, აღარ ყველა ისე ცნობილი მარკა. გერმანელები კაცილებით კარგად შეკერავენ თანსაცმელსაც, ვიდრე ჩინელები, დარწმუნებული ვარ, მაგრამ მათი სპეციალიზაცია არის მიმართული იმაზე, რაც ყველაზე მეტად კარგად გამოდით და ყველაზე დიდ შემოსავალს რაც უტოვებთ. მაგალითად, ახლა მე გერმანიაში ვასწავლი, თქვა განათლება მიღებული და უნივერსიტეტში კაც მიწევს. მთავარი თემა და თხოვნა მაგალითად რაც არის გერმანელი ჩვენი კოლეგების ტექნიკური მიმართულებით იქიდან არის რომ საინჟინრო ფაკულტეტზე რო სწავლობ სტუდენტი მესამე კურსზე რო არის უკვე თანახმაა წაიყვანოს რომელიმე ადამიანს რო იცოდეს ან გერმანული ან ინგლისური იმიტომ რომ იმხელა დეფიციტი აქვს ინჟინრების სამგერ გერმანელებს თემი განათლების სისტემა მაგ თემაზე აგებული მაგრამ მაინც მეტი ინჟინერი ჭირდება იმიტომ რომ აი რაშიც ეს უპირატესობა აქვს მაქსიმალურად აი იმ თემაში. ამიტომ მათ თავისი სპეციფიკაცია აქვს, იგივენაირად როგორც ახლა სადაც არ უნდა წახვიდეთ სუვენირებს უმეტესობას მადეინ ჩაინა აწერია, ხო? ეს არა მარტო იმიტომ რომ ვერაცარო აგე ჩინელმა უფრო იაფათა წარმო, ხო? არამედ იმიტომ რომ მან თქვა რომ დაუთმო ეგ ბაზარი. მათ მაგრამ თავისი უპირატესობა, რასაც ამიტომაც გადანაწილება მოახდინეს. ამიტომაც არის რომ გერმანელებს შეიძლება ერჩვენოთ ამერიკელებიდან იყინონ რაღაცა მაგალითად Mercedes-ი რომელიც ესეთი ხო მათი სავიზიტო ბარათია გერმანელების აი ეს სავარძლები რა რომელიც მანქანაში არის რა ჩოლებს ავარძლებს იაპონიიდან გეტყვით მაგრამ ამბობენ რომ ჩვენი მარტო მანქანა კი არა ჩვენი არის მანქანის ეს თავარი თემები ელექტროობა და ძრავი დანარჩენს განა ვერა წარმოებს გერმანიაში მაგრამ ამბობს რა არა ოდი იაპონია და ვიყიდოთ, იმიტომ რომ მისგან ბევრი ხიდულობს და ძალიან მაგარ საკეთებს და უკვე მე ვეღარ შევეჭიდები, იმიტომ რომ ყველა მასთან რო ხიდულობს, მას დიდი არ დაკვეთა და ასე შემდეგ. ეს ახლა მასიური ბიზნესი ლაბარაგოთ ჩვენ ალბათ ჩვენი შემთხვევისთვის, მაგრამ როცა რაღაც ახალი გვინდა შემოვიტანოთ, ეგ კარგად უნდა გავთვალოთ რა ნიშა არსებობს ამისი შემოტანა და გაყიდვა უფრო მომგებიანი თუ გახდება, მაშინ წარმოება რთულია ხო ახლა ჩვენ ხო იმით არ ვიცხებთ 10 მილიონი რაღაცა ინვესტიციით. ამიტომაც იქაც უნდა იყოს ნიშა და რაც ავიდან ვთქვი როგორც კორპუსის ქვემოთ პატარა მაღაზია მუშაობს. მიუხედავად იმისა რომ ყველანაირი ეკონომიკური გათვლით ვერ აბრეთ ვერ უნდა იმუშაოს. იმიტომ რომ გიგანტები არიან და უკეთესი ფასები აქვს და უკეთესი შეთავაზება აქვს, მაგრამ გათვლილია სახლის ჯუსტებით რო ადამიანი ჩაირბენს იმ სეგმენტზე და იმ კომფორტაზე, რომელიც ამასთან ახლავს და არ არის ჩავჯექი ახლა მანქანაში და რაღაც უნდა წავიდე და წამოვიდე, იქვე ჩავედი და რაღაცა, ოღონდ ახლა იქ რა თქმა უნდა არ ჩავალ მე და 300 ლარს ავივაჭრებ. ხო? უკვე ვიცი რომ 300 ლარის ვაჭრობისთვის სხვა ადგილი არსებობს, მაგრამ ის ნიშა არსებობს. ამიტომაც არის ნებისმიერ სფეროში ის მცირე ნიშა მოსაძებნი არის, რომელიც ახლა თქვენ რომ მასიურად და ექსპორტზე იფიქროთ, ალბათ გერმანია არ ფიქრობს ამაზე და თქვენ გაგიჭირდებათ, მაგრამ ახლა ის რომ აი თქვენი მცირე ბიზნესის თუ საშუალო ბიზნესის ნიშა ნახოთ, მაგრამ ამასაც მოძებნაროთ, ამასაც შეიძლება რომ მე მაგალითად ძამბევი რამის გამოწერა მიყვარს. ანუ რაღაც კომფორტი კომფორტულია და ნუ რაღაც ესეა, როგორც კი აქ რამეს ნახავ, ზუსტად იგივეს მე აუცილებლად უყურებ თუ არსებობს ამის ყიდვის და ტრანსპორტირების შესაძლებლობა სხვა ადგილიდან და თუ არის მასში ფასი სხვაო ანუ ახლა ეკონომიკურად უყურებ ამ თემას. ამიტომაც უნდა ვიცოდეთ, რომ არა მარტო საქართველოში რო არ არის
მერასაც გავაკეთებ ის სხვას უფრო იაფი ხوار დაუჯდება, ანუ მე რო ამაზე მოთხოვნას გავზდი, ამითი ჩემი საქმე გაკეთდება თუ გარე დაკვეთებიდან შემოსვლით მოხდება ამის დაკმაყოფილება. ანუ ეს უნდა გავთვალოთ, ეს იმდენად არ არის რა თქმა უნდა ფინანსების თემა, უფრო მარკეტინგის თემა, მაგრამ რო გვინდა არ გვინდა, ჩვენ მაგალითად ეკონომისტები ამბობთ რომ მარკეტინგი საერთოდ არ არის ეკონომიკა. მარკეტინგი არის საერთლიანად ადამიანის აზროვნებაზე და გემოვნებაზე და ამაზე ჩართული და უფრო სოციოლოგია თუ რა ვიცი სხვა მეცნიერება, ვიდრე რაღაცა ეს უფრო ამ მენეჯმენტთან დაკავშირებული. Ну, ეხა სახელმწიფო პოლიტიკას განჯისთვის ახლა მე არ ვარ აქ, თუმცა არის ესეთი საკითხები, რომ ჩვენ ადგილობრივი წარმოების ან ხელოვნების იქნება ეს თუ სხვა ტიპის წარმოება, რა თქმა უნდა, კარტოფილის მოყვანასაც თავის ღირებულება აქვს და ნუ საინტერესო არის სხვა ქვეყნების მაგალითების შესწავლა მაგ დროს და ნახვა, ვთქვათ, სხვაგან როგორ ხდება ამის ხელშეწყობა. მაგალითად, არის ჩვენ რაღაც ფერმები, რომელსაც ნაკლებად ბეკრავს საგადასახადო სისტემა, ესაა მაგალითად განათლება. აი თქვათ, ის დამატებული ღირებულების გადასაც ეგეც სულ ეძახიან, რომ ეს ემატება შემდეგ ფაზს. მაგალითად, უნივერსიტეტებში ასადმე რო სწავლობთ, ან სკოლაში, ნუ კერძოში, ეგეგესგან განთავისუფლებულია, ეს იმიტომ რომ განათლებაზე ხელმისაწვდომობა უფრო გაიზარდოს და ნუ ამის 18%-ზე ვარსაბობს პირობითად სახელმწიფო. სამედიცინო მომსახურებაა კიდე ეგეთი ნაწილობრივ, რომ ეს ჩანდაცვის თემა. ხო, ხელოვნებასთან მიმართებაში სიმართლე რო გითხრათ, ხო, ესე ჩაღავათი მე არ მახსენდება და უბრალოდ აქ ძალიან კარგად უნდა იყოს ეს მაშინ გამიჯნული, აი ჩემას მოახსენეთ, იმიტომ რომ სფერო, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, თავისი ფინანსური მოცულობით რო ავიღოთ, არ არის იმხელა რომ რამე დიდი და აკლდეს სახელმწიფოს გადასახადის სახით. ვთქვით, ანუ ეს რო იყოს, რომ თქვათ, ხა თქვენს მიერ გადახდილი გადასახადებზე იდგეს ბიუჯეტი, შენ ნუ გასაგებია სამწუხაროდ, როგორც მე ვიცი, ადრე კვლევა გავაკეთე, ძალიან მცირედია ეს მთლიანი ეკონომიკის მოცულობას რო შევადაროთ, ანუ აქ უფრო მიდგომის, აღრიცხვის და მნიშვნელობის თემა დასანახებელი და არა რო აი რაღაცა დიდი ფინანსი დააკნება ამითი ბიუჯეტს. ანუ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის მნიშვნელობა რო უფრო მეტად იყოს და თან რეგულაციაც ჭირდება, აი რა ჩაითვლება, რომელი სახეობა იქ შემოტანილი არ ჩაითვლება აქ დამზადებული, მე ეს როგორ დადასტურდება და ამას თავის რაღაც პროცედურები აქვს, თორე მე მგონი რომ საბიუჯეტო შემოსავლების კლების შიშით არ არის ეგ გამბირობებული, ეს უფრო ნიშნულობის რეგულაციის, იმიტომ ხანდახან არის რაღაც გინდა გააკეთო, მაგრამ ვერ აღრიცხავ, ანუ იმდენად რთულია და შეიძლება სხვა ბევრი რაღაცა გაგეპაროს, როცა რაღაცა აი ამ რაღაც შეგავა საკეთებ. Ну и супер политикис нацилия да, ну мец гетанхებით, რომ რაღაცები საშეღავათო კი არ ქვია ამას, უფრო ქვია ხელშემწყობი თემები და რაღაცა მოცულობის მე რა თქმა უნდა ყველამ უნდა გადაიხადოს. კი ბატონო, სამჯერო, მაგრამ ორგანიზაცია ახლა რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვართ ახლა შეკრებილი, არაერთი ესეთი კაინგი ინიციატივა ქონდა მათ შორის კვლევების ჩაატარეს და მაქსიმალურად ცდილობენ ლობირებას, მაგრამ ახლა ეგ ლობირება ესე იოლი თემაც არ არის. კარგით, მოდით ესე რომ გავაკეთოთ, რომ დღევანდელ დღე შეგვიძლია ხო ჩვენ ნელა შევაჯამოთ. ესეთი პატარა დავალება დავარქმევთ თუ სავარჯიშოს და ასე შემდეგ. მოდით, თითოეულ ჩვენი ინიციატივა, რომელიც თქვენ თავიდან წარმოადგენთ. ხარჯების მიხედვით, რომ რაღაცა ეხვალ რო დავიწყებთ, ესე რომ გავაკეთოთ. პირველი აი, თქვათ, რა ვფიქრობთ, რა ჭირდება კაპიტალური ხარჯი? რა ჭირდება მიმდინარე ხარჯი? რა არის პირდაპირი აქედა, რა არის არაპირდაპირი ხარჯი? შემდეგ გადავაჩვენ, რა არის ცვალებადი და რა არის ფიქსირებული ხარჯი და ნუ ეს ჯერ არ აგვიხსნია და ამას ყვალიდან დავიწყებთ და იქაც ჩავშლით. ანუ რაღაცა თქვენი მაგალითები, თქვენი კითხვები, რომელიც რომათ იყო დღეს და ძალიან კარგია და ამ ფორმატში უკეთესი არის მიმჯეროდ, აი დაახლოებით რაღაც თვითღირებულებამდე გასვლაში რა ხარჯებია, რა კითხვები იქნება და ამ შემდეგ, ნუ შემდეგ ესე თავიდან დავიწყოთ, საკონსულტაციოდ ეს გავიაროთ, შემდეგ უკვე დავამატებთ. შემდეგ გადავალ შემოსავლებზე. იგივეს გავაკეთებთ, რომ აი შემოსავლების პროგნოზირებაში. შემდეგ მოგება წაგებაზე მივალთ, რომ რაღაც ეს გამოთვალოთ, რომ ეს სისტემა ვიცოდეთ, რაღაც ფინანსის გამოთვლის თემა ვიცოდეთ და ეგ სპეციფიკა.
კიდე ერთხელ ვითხრობ, ამ სამდღეში ფინანსისტები ვერ გახვდებით, არც აუცილებელი, და კიდეც რომ გახვდეთ, მაშინ ფინანსისტებს რა ეშველებათ? ანუ მე ამიტომაც ეგ არ არის ამოცანა, ამოცანა არის რომ მნიშვნელობა საკითხების, ღირებულება ამ საკითხების და როგორ შეიძლება ამის სწორად დაგეგმა და მნიშვნელობაში დაზრუნებაში რომ რაღაცები განვიხილოთ. აი საბოლოო ჯამში თუმცა ეკამდე რომ ჩვენ დაახლოებით წარმოდგენა გვექნება, რაზე უნდა ვიფიქროთ, რაზე უნდა სხვა დავეხმაროთ, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და რამდენად სანამ რაიმემდე მივალთ წინასწარ დაახლოებითი პროგნოზირება რომ შეგვეძლოს. თორე აი ძალიან დიდი კომპანიები, აი მილიარდის კონე კომპანიებსაც გეგმებში ხანდახან ეშლებათ. აზიის განვითარების ბანკი არის ესე დიდი ბანკი. მსოფლიო ბანკი ვიცით. მსოფლიო ბანკი და აზიის განვითარების ბანკი. ესე დეველოპმენტ ბანკი ან განვითარებაზე ორიენტირებული ბანკები არიან, კომერციული ბანკები არ არიან. აი ჩვენთან გზები, ავტობანები და რაღაცები მოიგება, ისინი გვაძლევენ ეს. აზიის განვითარების ბანკ შეეშალა და მანილაში აქვს თავისი მთავარი სათავო ოფისი და რაღაც მომიწია რამოდენიმე ჯერ იქ ჩასვლა და ვიკითხე რომ აქ არაფერი არ ხდება მანილაში სინგაპური ეგეთი აყვავებულია და შეგვეშალა 25 წლის წინ გვეგონა რომ მანილა უფრო განვითარდებოდა ვიდრე სინგაპური ამით იმის თქმამდე რომ ტრილიარდების კოდე დიდ კომპანიებსაც კი ეშლება დავიანთ გეგმებში რაღაცეები ანუ ჩვენ რო შეგვეშალოს ამაში არაფერი არ არის განსაკუთრებული, მაგრამ ის სადაც შეიძლება არ შეგვეშალოს და წინასწარ ვიფიქროთ, აი ეს მაქსიმალურად რო გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, ეგაა, თორე ბოლომდე დაზღვეული და პანდემიას რო ახლა ორი წლის წინ ვერავინ ვერ ამ დონეზე ვერ იწინის თანმეტყველებს და ეგეც ფაქტია და ყოველას ბიზნეს გეგმას პრობლემა აქვს დღეს. ფართ რომელსაც იყენებთ, ან თქვენ სახში რომ არ იყოს და მინიმალური რა ფართი იქნებოდა გარეთ რო ვიქირაოთ, ეს იმ შეიძლება თქვენ სახლი ძალიან კარგი ადგილი მდებარეობს ახლა, მაგრამ თქვენ საქმიანობა შეიძლება არ ჭირდებოდეს იმდენად კარგი ადგილი, რამდენადაც თქვა თქვენი სახლი არის, ანუ რა ადგილს იქირავებდით ოპტიმალურად იმ საქმისთვის, რომელიც თქვენსაც ჭირდება და რა ფართს, იმიტომ რომ შეიძლება ახაც უფრო დიდ ფართში ხართ ვიდრე ამ საქმეს ჭირდება, იმიტომ რომ უბრალოდ სახლში ხართ და თავისუფლად, ანუ მიხვდით ეს რო არ ყოფილიყო რა დანახა, ანუ რა თანხა დაზოგეთ ეხა თქვენ რო სახში ხართ, აი ეს რო გამოთვალოთ კიდე ერთხელ, მაგრამ შეიძლება გადასახდელი არა გვაქვს, მაგრამ ყოველ შეიძლება ისე გაფართოვდეთ რომ არ იყოს კომფორტული სახში ყოფნა და როგორც გითხარით ნებისმიერ ნაჩუქა რაღაცასაც ღირებულება აქვს, ისე როგორც თქვენ რო რაღაცას უთმობთ ამ საქმეს, ის თქვენი მოგება არის ხალებში რომ ახლა გააქვთ ამის შესაძლებლობა და ცოტა აიაფებთ ფინანსურად აიაფებთ რაღაცის შექმნა. ჩვენ უფრო გვაინტერესებს კონკრეტულ პროდუქტზე რომ მივიდეთ, რომ პროდუქტის თვითღირებულების გამოთვლა მოახდინოთ. იმისათვის რომ ვიცოდე ბაზარზე თუ ხუთი ღირს, მე 3 მიძლევ, ეს თუ 6. თქვენი ესე სახელოსნო რომელსაც ქნით ან უკვე შექმნილი გაქვთ, რა თქმა უნდა, მისი ხარჯები ამ პროდუქტზე რაღაცნაირად უნდა დაიყვანოთ, ხო? იმიტომ რომ სახელოსნო იმისთვის რომ გავაკეთოთ, რომ უბრალოდ სახელოსნო იყოს, ანუ რაღაც უნდა იქვა წარმოთ. ანუ კონკრეტული პროდუქტი, ახლა ეგ შეიძლება მთლიანად ვერ გააკეთოთ ერთ დღეში და გასაგებია, მაგრამ აი ვეცადოთ რომელიმე ერთ პროდუქტზე, ანუ ვინც ამზე, რომელსაც თქვენ აწარმოებთ, ის ხარჯები ჩამოწეროთ პირდაპირიც, არაპირდაპირიც, კაპიტალურიც, იქ ცვეთან დაახლოებითი იქნება რა თქმა უნდა და ამი ეს კალკულაცია რაღაცნაირად წარმოადგენთ. კითხვები იქნება? დავიწყებთ იმ კითხვებით, რომელიც თქვენ დაგებადოთ, რომ რაღაცა პრაქტიკაში გადავიტანოთ ეს და თეორიას არ დაჭერთ.